პერსონალი ნებისმიერი ორგანიზაციისათვის ღირებული აქტივია, თუმცა ადამიანური რესურსების ეფექტური და შედეგიანი მართვა დღემდე გამოწვევად რჩება ნებისმიერი ორგანიზაციისათვის. თუ თქვენ ადამიანური რესურსების მართვის სფეროში მუშაობთ, შესაძლოა ბევრჯერ გაგჩენიათ შეკითხვა, როგორ შევარჩიოთ სწორად კადრი, როგორ მოვიქცეთ თუკი თანამშრომელი ბედნიერი არ არის სამსახურში, როგორ დავეხმაროთ მათ მოტივაციის შექმნაში და ისე გამოვითაროთ ჩვენი ადამიანური რესურსი, რომ მათ თავიანთი მნიშვნელოვანი როლი შეასრულონ ორგანიზაციის წისვლასა და წარმატებაში. მე თეო ნაგძელიშვილი გახლავართ მართვის აკადემიის ტრენერი და წარმოგიდგენთ ტრენინგს ადამიანური რესურსების მართვაში. პერსონალის მართვა კომპლექსურია და მოითხოვს თანამედროვე მიდგომებისა და პრაქტიკის ცოდნას. ჩვენი მსმენელები გაეცნობიან სამუშაოს ანალიზის, ინტერვიუს წარმართვის, შერჩევის, პერსონალის განვითარების, ასევე სწორი ანაზღაურებისა და შეფასების თანამედროვე მეთოდებს. ასევე განიხილავთ, თუ როგორ უნდა მოვახდინოთ ეფექტური საკადრო ადმინისტრირება, როგორ უნდა ავაწყოთ ღირებული შიდა კომუნიკაცია ორგანიზაციაში, როგორ უნდა ითანამშრომლოს ადამიანური რესურსების მართვის დეპარტამენტმა სხვა სტრუქტურულ ერთეულებთან და რა ცოდნები სჭირდება HR-ს ეფექტური ოპერირებისათვის. კურსი მოიცავს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ ნაწილს, რაც მსმენელებს პრაქტიკული გამოწვევებისა და кейსების გადაწყვეტის საშუალებას აძლევს. დაესწარით ჩვენს კურსს და თქვენ ნამდვილად ღირებულ ინფორმაციასა და ცოდნას წაიღებთ ადამიანური რესურსების მართვის სფეროში.